სამშობლოს ღალატი არის ჩვეულებრივი ყოველდღიური ცხოვრების წერის საქართველოს. აქ პატრიოტიზმია თემა. Და გმირობ საქართველოს რო გიყვარს, ხო, უკრაინის მხარეზე რო ხარ, ტერორ შემოგესევაო, თურმე წინააღმდეგობა უნდა გავიწიო, ესაა გმირობა. Торе საყოველდღეო, საყოველპურო ცხოვრება რა არის. დაუწექი, კაცო, შეუძვერი გვამში რუსეთს. ტრიხტიტარო, დრახტიტარო, მიწის ზემოთ მაიცვარო. აი ეს არის თანამედროვე ქართველის ფსიქიკა. ვაიმე და არა, შორის, სხვათა შორის გვამში შეძრომა ძალიან ნეკროფილური არის, ძალიან და ხშირად ამბობდა, გვამში შეგაძვრენთ. მიშას ხო, მიშას ეუბნებოდ გობელინის ქუდი რო ეხურა მაშინ. თქვენ ნეკროფილური თემებია. და შეგაძვრენთ, მაგრამ თქვენ ეგ ხაზი დაიჭირეთ და მე ეგრევე საყველპუროზე გამექცა. საყველპუროთ კი საჭმელი, მაგრამ აქვს სუ ჭამაზე მეტაფორა. გასტრონომიული თემა. მე მახსოვს, რომ ერთხელ თქვა, მე ვიცნობო ყველა ოცნების დეპუტატსო, შემწვარსო, მოხარსულსო და მერე რო გაექცა. იმაში რა ქვია, კინძმარშიო, ამაში იმაშიო და რომ მოყვა ბაჟეში, იმაში და მე გააჭერა წამყვანმა გაიში. ბიჭო, უარ გაგიზნიო. და რომ დრახტიტარო რაო, მაი მიწიზედა მაინც. მიწიზედა მაინც ვარო. რა უნდა მოსო, რა ნაძირალა და ყველაფრის ფასად მიწის ზემოთ მაინც ვარო. ბიჭო, ძალიან ნაგლი, ნაძირალა ნაგლი კაცია რა. კაცობაზე თავს უდებს. ეხა რა ხდება, მაგათ მეგონი გაუჭირდა რა. ტოპ ნაძირალა. მე ხო გითხარით მეგობრებო, რომ არის რაღაც მაღაზია, სადაც შედის და იმ მაღაზიაში მითხეს, შედიო და ყიდულობდა რაღაცა საჭმელს. ასეტრინას. შებოლილო იმას, რა ქვია, ორაგული. ხო, ორაგულის ხო? არა, ასეტრინა. ასეტრინას. ორაგულის ხო? ორაგული ერთად იგივე არის. ასეტრინა არის. ქურევია ქართულად. არა, ერთი და იგივე. არ არის ერთი. კაშა, არა, კაშა. არა, ერთი და იგივეა. მე ზუთხი არის ასეტრინა. ზუთხი არის ასეტრინა. ასეტრინს სათალი მე თევზე არ მიყვარს. კაი, მაგას თავი დავანებოთ და შედიოდა და წელიწად ნახევარი არ გამო ერთი წელი არ გამოჩენილა, რაც დაემთხვა იმას რა ქვია. მიშას დაჭერას და რა თქმა უნდა პაიოკი შეუნცირეს რა. ასე ხარ. თორე ტიპი იყო როგორი ბუტერბროდს გადაადებდა ასეტრინებს წნილებს იმე და და ერთი თონის მუშ დადებდა და გამე მეორე დაადებდა ასეტრინას წვებოდა და ის რო არის ლონდრე ხო იცი? მე ქვეყანა მაინც არ გასწორდება ძილი რაღაზე მოვიკლო. აი ეგ არის სუ. ნინდიდარო, ტრაქტიდარო, მე მაინც მიწიზედავარო, არის მაგის ლოგანი. მარტო ეგ. მაგას ბიჭო, ყველას კარგად გახსოვს როგორ ჩალიჩობდა ყაზახეთში ლიმონადის გატარება. მილიონი უნდა ვიშოვო ჩვენ. ბიჭო, ლონდრე არის, აი. მე ხო თქვა რომ მილიონი არ გინდა თქვენო რას მაგ. ეს ქვეყანა მაინც არ გასწორდება და ძილი რაღაზე მოვიკლო, ამან უნდა თქვას ეგ ფრაზა. კი, გასწორდება. რო გამოიყვიცებს.